ბიჭებო, დღეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემა არის თვალის პრობლემები, ოფთალმოლოგიური პრობლემები. მათ შორის მე ვარ ერთ-ერთი მაგალითი, ნათელი მაგალითი ამის, რომ მაქვს თვალის არაერთი პრობლემა, მათ შორის საკმაოდ რთული პრობლემა მაქვს მხედველობასთან დაკავშირებით. ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ერთ-ერთ ყველაზე რთულ პრობლემაზე, როგორიც არის ბადურის ჩამოცვლა. Თუ როგორ უნდა მივიტანოთ ეჭვი, შემდგომ როგორ უნდა ვუმკურნალოთ და არა მხოლოდ როგორ უნდა ვუმკურნალოთ, პრევენციის გზები თუ არსებობს და თუ არსებობს, რა არის ეს გზები. ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენთან სტუდიაში გვესტუმრა ბატონი შოთა თადუმაძე, ოფთალმოლოგიის ეროვნული ცენტრის წამყვანი ოფთალმოლოგი, ოფთალმოქირურგი და დიდი მადლობა ბატონო შოთა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და გადმოვალ პირდაპირ შეკითხვით. მაყურებელს რომ განვუმარტოთ, რა არის ბადურის ჩამოცვლა? ბადური ჩამოცვლა, ეს არის თვალის მდგომარეობა, რადგანაც თვალში არსებული ნეიროსენსორული ქსოვილი ჩამოეცლება თავის ბუნებრივ მდგომარეობას და ხდება მხედობის, უმეტესად მხედობის სიმახვილის მკვეთრი დაქვეითება. სამწუხაროდ, მკურნალობის გარეშე ბადურის ჩამოცვლა შესაძლოა გახდეს სრული სიბრმავის მიზეზი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დროულად მოხდეს მისი დიაგნოსტირება და დროულად მოხდეს მისი მკურნალობის დაგეგმა. 85% შემთხვევაში მხოლოდ ერთხელ არის საჭირო ოპერაციული ჩარევა და მხოლოდ ერთ თვალზე, აი ამაზე რას გვეტყვით? ბადურის ჩამოცვლა შესაძლოა იყოს გამოწვეული სხვადასხვა მიზეზით. უმეტესწილად ბადურის ჩამოცვლა თავს იჩენს ასაკობრივად, რა დროსაც თვალის თვითონ ბადურა გარსი არის გაათხელებული, დაზიანებული ხდება მისი მთლიანობის დარღვევა და მისი აშრევა ბუნებრივი მდგომარეობიდან. ერთი ოპერაცია უმეტესად საკმარისია იმისთვის, რომ მოხდეს მისი მთლიანობის აღდგენა. თუმცა დავამატებ ერთ საინტერესო დეტალს, ოპერაციის დროს ბადურის მისაფენად თვითონ ბადურა არის ძალიან თხელი ქსოვილი, მასთან აი აგრესიულად ინსტრუმენტით შეხება არ შეიძლება, ამიტომ მოიგონეს ძალიან საინტერესო მეთოდი. მისი უკან მიფენისთვის, ესე იგი ტამპონატისთვის, გამოიყენება ორი საშუალება: გაზი ან სპეციალური სილიკონის ზეთი. თუ კი ჩვენ ვიმუშავეთ გაზის საშუალებით, გაზი თავისით გაიწოვება და მეორე ოპერაცია აღარ იქნება საჭირო. თუ კი შევიყვანეთ სილიკონის ზეთი, ამ შემთხვევაში უკვე აუცილებელია მისი მოცილება რაღაც პერიოდის შემდგომ. მას შემდეგ, რაც დავრწმუნდებით, რომ ბადურა არის ძლიერ დაბრუნებული და შეხორცებული თავის ადგილას. ამას ჭირდება რამოდენიმე თვე. და რა შეიძლება იყოს მიზეზი, რაც იწვევს ბადურის ჩამოცვლას? არსებობს მიზეზი, ესე იგი, როგორც გითხარით, ბადურის ჩამოცვლა შესაძლოა იყოს გამოწვეული მისი მთლიანობის დარღვევით ან მასზე მექანიკური ზემოქმედებით. ანუ უკასრავად სწორია ის, როდესაც აი ავწიე რაღაცა ძალიან ძიმე და ჩამომეშალა, თუ ეს ცოტა მითოლოგია არის? თუ კი ჩვენ გვაქვს წინასწარ განწყობა, ძირითადად ეს არის ახლო მხედველ ადამიანებში, ადამიანს, რომლის თვალის კაკალიც არის გრძელი და ბადურის პერიფერია არის გათხელებული, თეორიულად აქვს მიდრეკილება, რომ აი ფიზიკური დატვირთვის დროს მოხდეს მისი აშრევა, ამიტომ ზუსტადაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია სპეციალისტის კონსულტაცია, რათა დროულად მოხდეს ჩამოცვლის პრევენცია, რათა ალბათ გეკრება საშუალებაში იყო, როდესაც მე დიდი ალბათობით რა თქმა შემთხვევაში აშრევა შეიძლება ალბათ იყო საშიშროება და მოხდა ასე დიდი ალბათობით პრევენცია. რა შეეხება თვითონ აი ეს მიზეზებს თქვენ შეკითხვას, მიზეზები ერთი შეიძლება იყოს აი ახლო მხედველ ადამიანებში მისი ბადურის გათხელება და მთლიანობის დარღვევა. ძალიან ხშირია ბადურის აშრევის ალბათობა სისტემური დაავადების მქონე პირებში, კონკრეტულად დიაბეტი დაავადებულ ადამიანებში, როდესაც თავს იჩენს ეგრეთ წოდებული დიაბეტური რეტინოპათია და ამ დროს არც ისე იშვიათია ბადურის ჩამოცვლა და ასევე ტრავმამ შესაძლოა გაუწიოს პროვოცირება ბადურის ჩამოცვლას. New Hospitals-ის სტატისტიკის მიხედვით, აი რამდენად ხშირია ეს ბადურის ჩამოცვლა? აი თქვა პირობითად, მოვიდა 10 პაციენტი, ხო? თვალის რაღაცა პრობლემით. აი, ამ 10 პაციენტი და რამდენ შეიძლება ქონდეს ეს ბადურის ჩამოცვლა? და აქვე მაინტერესებს, აი უფრო მეტად რომელ სქეში დომინირებს, ან ასაკობრივი გრადაცია ხო არ აქვს? ასაკობრივი გრადაცია ნაკლებად არის, პრინციპში საბედნიეროდ ბადურის ჩამოცვლა არის იშვიათი დაავადება
დაახლოებით უხეში სტატისტიკით რო თქვა, დაახლოებით 10000-დან ერთ ადამიანს შეიძლება განვითარდეს ბადურის ჩამოცვა. რაც შეეხება ნუ ქალს და კაცს შორის დიდი სხვაობა არ არის პრაქტიკულად ერთად. ანუ ორივე სქესი ვართ ერთნაირად. აბსოლუტურად ერთადერთი რადგან მამაკაცებში ტრავმა უფრო ხშირად ასე ვთქვათ, მიდრეკილება თუ როგორ შეიძლება წინასწარ განწყობა მეტია, აქედან გამომდინარე შესაძლოა უფრო ტრავმული ჩამოცვლა იყოს მამაკაცებისთვის უფრო ხშირი. თუმცა დანარჩენი სტატისტიკა ერთნაირია ორივე სქესის. ადამიანები, რომლებსაც ესეთი ხელშესახები პრობლემები არ აქვს, ხო? რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ არ გაგვირთულდეს თვალზე პრობლემები? ეს ასიგნალო ნიშნები არის, მაგალითად, პირველი ძალიან დიდი ხშირი ნიშანია უცბად მხედველობის ველში ბევრი მცურავი წერტილის და ლაქის გაჩენა. თავის მხრივ მცურავი წერტილები ალბათ ყველა შეგუმჩნევია თეთრფონზე განსაკუთრებით, აქვს და აბსოლუტურად ბუნებრივი მოვლენა, თუმცა თუ კი ამან ძალიან უეცრად იჩინა თავი და გახდა ძალიან შემაწუხებელი, აუცილებლად ამ დროს უნდა მიმართოთ ოფთალმოლოგს. მეორე ნიშანი ეს არის გაელვებები და ნათებები. თვალის მოძრაობის დროს ძირითადად ყოველგვარი გამაღიზიანებელი წყაროს გარეშე, ნატურის გარეშე, შესაძლოა დავინახოთ გარკვეული ნათება, თითქოს ელვასავით, რომელიც ასევე სასიგნალო ნიშანია და ამ დროსაც დროულად უნდა მოხდეს მიმართვა ოფთალმოლოგთან და უკვე ჩამოცვლაზე რაც მიანი სამწუხაროდ ჩამოცვლა შეიძლება პროგრესირდეს იმდენად სწრაფად და იმდენად უსიმპტომოდ, რომ როდესაც მოდის ოფთალმოლოგთან უკვე იყოს რაღაც დიდი ნაწილი ბადურის ჩამოცვლილი. თუმცა შესაძლოა პროგრესირება მოხდეს ნელა. აი ამ შემთხვევაში მხედველობის ველში გამოჩნდება დიდი ზომის ჩრდილი, ლაქა, რომელიც შეესაბამება ჩამოცვლის უბანს და ზუსტად ეს არის იმისი ნიშანი, თითქოს ზოგიერთ ადამიანს აღწერთ, თითქოს ფარდასავით არის ჩამოფარებული რაღაც უბანში, რომელიც პროგრესირებს ცენტრის მიმართულებით. ესეც არის ნიშანი იმისი, რომ არის დაწყებული პროცესი. ბატონო, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ესე იგი იყო ფარდის ფენომენი, ელვის ფენომენი, მრავალი მცურავი ლაქის ფენომენი. თქვა ეს ნიშნები პაციენტმა დაინახა. დაინიშნა უკვე. და თქვა მომართა პირობითად ნიუ ჰოსპიტალს, ხო? აი ამ შემთხვევაში მკურნალობის რა გზები შეეთავაზება მას? აუცილებლად იგეგმება დროული ქირურგიული ჩარევა, რაც შეიძლება მალე, თუ შესაძლებელია მეორე დღესვე შეიძლება ის აბენიერტ იძლევა ნიუ ჰოსპიტალსის კლინიკური ბაზამის საშუალებას, რომ სტრაფადვე მოხდეს დიაგნოსტირებას და მკურნალობას. აუცილებლად მოხდება, როგორც წეღან ვისაუბრეთ, როგორც ახსენე, თვალის აი ბადურის თავის ადგილზე დაბრუნება ქირურგიულად სპეციალური სილიკონის ზეთის ან გაზის საშუალებით და ეს გვაძლევს შესაძლებობას, რომ მოხდეს შედეგი იმ შედეგის მიხედვით, აბენო დღეს არის უკვე შესაძლებელი, რომ ბადურის ჩამოცვლის დროს საკმაოდ მაღალი შედეგი მივიღოთ, თუ კი დროულად ჩავერიეთ. იყო პერიოდი, როდესაც ბადურის ჩამოცვლა იყო პირდაპირი განაჩენი სიბმავისთვის. დღეს ტექნოლოგიური წინსვლის, ქირურგიული ტექნიკის დახვეწის ხარჯზე ეს პრობლემა მოგვარებადია, საბედნიეროდ გვაქვს საშუალება, გამოცდილება ამ მხრივ და საგდანი თავდაჯერებულად ვასწრებთ ამ ოპერაციებს. იცით ხო, თავისთავად ესე იგი თვალი, როგორც ევოლუციურად, ახლა მე როგორც ბიოლოგს მაქვს ესე იგი განსაკუთრებული სინაზის დამოკიდებულება, იმიტომ რომ ევოლუციური სასწაული არის და მეორე რაც ახლა შოთან თქვა, ხო, მედიცინის განვითარება და ბიოლოგიის განვითარება, აი ის მოგვიტანა, რომ დღეს უკვე აი ამის თანასწორ სტრუქტურას როგორც არის ბადურა, ხო, ნებისმიერი თქვა რაღაცა ცუდი პროცესები შესაძლებელია უკან მოვრუნდეს, აი აღმართოვანებელია უბრალოდ ეს. მე მგონი ძალიან საინტერესო იყო და მაყურებლისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი, რაზეც დღეს ჩვენ გვესაუბრეთ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და გისურვებთ წარმატებას.